მნიშვნელოვანი სცენაა, იმიტომ რომ ეს ქალი ხდება მერე იღებს ასე ვთქვათ ქალის როლს, დედის როლს ძალიან ფილმში და ეს პირველი სცენა რომ ისი ქმარი ყდება, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სხვანაირად სტალინი ვერ აიღებდა ამ როლს, ამიტომ რაღაცნაირი კონკურენცია იქნებოდა. და ესე პირველი მომენტი რომ თავის ცოლს არც ძმას ან ვიღაცა იმიტომ ქალს და ცოლს აძლევს მწერელს რომ ლენინს გადაეციო და ესე მის ბოლოს იტყობდა ამით. აი არის მთელი ეს დელიგაცია, ესეც საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები არიან, იგივე კავკასია, აზია, უკრაინა და ასე შემდეგ მე ნახავთ და ეს ქალი არის ასე ვთქვათ ამ დელიგაციის ცენტრში და ლენინთან მიდიან და ესეც ერთ-ერთი ელემენტია რომ აი ეს ჯგუფი მაგალითად ფილმის განმავლობაში ერთად არიან, მაგრამ სულ სხვადასხვა ადგილას ჩდებიან. ანუ აქ ნაჩვენებიან, რომ მთელი ქვეყნიდან ერთად შეგროვდნენ და წარმოვიდიან ლენინთან. მაგრამ შემდეგ მეორე მსოფლიო ომია, ესნი მაინც ერთად არიან, მე რაღაცა კანალს აშენებენ თუ ფაბრიკას, ისინი მაინც ერთად არიან. ანუ ეს მომენტი რამდენად თითქოს რეალისტურია, მაგრამ პრინციპში სიმბოლური ფიგურები არიან და ეს ინტერნაციონალიზმის იდეა შეგონ გამოსახება. ამბავი ეგეთია, რომ ლენინი კვდება და უქნათ და აი ახალი სტალინი ჩდება. იქაც ცოტა პატარა საინტერესო ისტორია, რომ ასე კი ზოგიერთები ტროცკის მხარს უჭერენ და ზოგიერთები ამბობენ надо поддержать товарища Сталина და იქნება, თქვათ, ისეთი მითოსი, რომ თვითონ ხალხი ირჩევს ამ სტალინს. სტალინი ამბობს თავის რეჩს, რომ ლენინი მოკვდა და надо продолжить дело Ленина. და ისინი რომ უსმენენ ახტოვანებს, რატომღაც ეს ქალი ხდება მნიშვნელოვანი, ხო, 1000 ისტორიებია, მაგრამ ეს ქალი ხდება თავარი გმირი და ყველა ეს ხო, გაატარებს და ეს წერილი მიიღებს. Неушимую поддержку в сердцах рабочих и крестьян всего мира. Ленина, стань врагом!